მინდა ფონდს გადავუხადო მადლობა, პირადად ვიძინა იმერიშვილს მინდა გადავუხადო მადლობა მარაჩვეულებრივი პროექტისთვის და როგორც მოგეხსენებათ, ამ შენობაში განთავსდება ახალგაზრდული ჰაბი, სადაც ახალგაზრდებს ექნება თვითრეალიზების, საკუთარი ინტერესების რეალიზების საშუალება და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ამ კუთხითაც ამ ლამაზი შენობის რეაბილიტაცია. ჩვენ ასევე ფოჩი დღეს მოვინახულეთ ახლად რეაბილიტირებული სკოლის შენობა, 80 წლის შენობა, რომელსაც დღემდე არ ჩატარებია რეაბილიტაცია და მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, რომ ბავშვებს ექნებათ ახალ შენობაში, რეაბილიტირებულ შენობაში განათლების მიღების საშუალება. და ასევე დღეს არის ენერგეტიკოსის დღე, ჩვენ ვიყავით ენგურჰეზე, სადაც ეს დღე აღნიშნეთ და კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ენერგეტიკოსებს ეს დღე და მინდა მადლობა გადავუხადო მნიშვნელოვანი საქმისთვის, რომელსაც ისინი აკეთებენ. ენერგეტიკის განვითარება არის ჩვენთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. როგორც მოგეხსენებათ, ძალიან დიდი შედეგები ჰქონდა ჩვენ 2012 წლის შემდეგ ენერგეტიკის სფეროს განვითარების მიმართულებით და სამომავლოდაც გვაქვს სერიოზული გეგმები, განხორციელდა სერიოზული ცვლილებები ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს ენერგეტიკული სისტემა და გაგრძელდება მიმართულებით აქტიური მუშაობა. მოკლედ კითხვები, ნაციონალური მოძრაობის წევრები შეხვდნენ ჯო ვილსონს ამერიკაში, მან კი ცალკე დაწერა განცხადება, რომ თითქოს ოცნებას ძულს ტრამპი და მას მატყუარას უწოდებს, რატომ ატყუებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები ამერიკელ ცალკეულ პოლიტიკოსებს და რა ფასი აქვს ვილსონის განცხადებას თქვენთვის? საინტერესო არ არის პრინციპში, ბოლოს გაირკვა რომ რაღაც 2012 წლამდე არსებულ პროექტზე საუბრობდნენ, რომელიც შემდეგ არ განხორციელდა, აქ იყო გარკვეული გაუგებრობა. საინტერესო არ არის, ჯო ვილსონი ნაცმოძრაობა ორივე ერთ ხაზია, ხო, ისინი არიან Deep State-ის აგენტები, შესაბამისად მათი ერთმანეთთან შეხვედრა არის ფაქტიურად შედაბარდული შეხვედრა, შესაბამისად ჩვენთვის ეს ვერ იქნება საინტერესო. ბატონო ირაკლი, 4 ოქტომბერზე მინდა რომ გკითხოთ, ბოიკოტში მყოფი ოპოზიცია საუბრობს ისევ ემზადება 4 ოქტომბრისთვის ახსენებენ რევოლუცია, გადატრიალება და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ შეიძლება რომ ზოგადად მთლიანად ოპოზიცია არის გაურკვევლობაში. თქვენ იცით რომ არის ორი პარტია, რომელიც არჩევნებში მონაწილეობს. არის კიდევ ორი პარტია, რომელიც არჩევნებში მონაწილეობას ხალხად აცხადებს და ფუნქცია ამ კუთხითაც აქვს დაკარგული. შესაბამისად, მათ სხვა არაფერი დარჩენია თუ არა ისაუბრონ რაღაც რადიკალურ სცენარებზე, თუმცა ასეთი საუბრები რადიკალიზაციაზე, რადიკალურ სცენარებზე ჩვენ გვახსოვს უკვე მრავალი წელია და ასევე ისიც გახსოვთ, რომ არც ერთი ეს საუბარი არ დასრულებულა წარმატებით. რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფო ყოველთვის იყო მოწოდების სიმაღლეზე და რა თქმა უნდა არავის აძლევდა რადიკალური სცენარების განხორციელების საშუალებას, მით უმეტეს ახლა, როდესაც ჩვენი სახელმწიფო და სახელმწიფო ინსტიტუტები არის ძლიერი როგორც არასდროს, რა თქმა უნდა, არავის მეეცემა, არავითარი არათუ რაიმე რევოლუციური სცენარის, რაიმე რადიკალური სცენარის განხორციელების საშუალება. ბატონო, თქვენი მინისტრი გელა გელაძე ჩინეთში ბელარუსიის საგამოძიებო კომიტეტის წარმომადგენლებს შეხვდა, რა გაქვთ მათთან სალაპარაკო და რა საერთო გაქვთ და რატომ დამალა ის შეხვედრა შინაგან საქმეთა სამინისტრო, ასევე რუსეთის შინაგან საქმეთა მინისტრის იმყოფება. რაიმე ტიპის აუდიენცია თუ შედგა მასთანაც. რაც შეეხება ბატონი გელა გელაძეს ვიზიტს, ეს არის ოფიციალური ვიზიტი, აქ დასამალი არაფერია, ვერიქით აბსოლუტურად ღიად გაცხადებული ვიზიტია. ის იმყოფება ჩინეთში, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენთვის განსაკუთრებული პრიორიტეტია ჩინეთთან, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური კუთხით თანამშრომლობის გაღრმავება და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იმყოფება ჩინეთში. დანარჩენი არ ვიცი რა გეპასუხოთ, მნიშვნელოვანი ვიზიტია და რა თქმა უნდა, ჩვენ დიდი ინტერესით ველოდებით ამ ვიზიტის შედეგებს. ბატონო პრემიერო, ოპოზიცია საუბრობს ხელისუფლების მშვიდობიან დამხობაზე, არ წყვეტს და მათ იმედი აქვს, რომ დესტრუქციული გეგმების საზოგადოების ნაწილი ამ საზოგადოებას შეუერთდება. თქვენი პოზიცია რა არის ამ ოპოზიციის იმედებთან დაკავშირებით? მთავარი რაც არ აქვს ოპოზიციას, ეს არის ხალხის ხარდაჭერა. თუ ხალხი არ გიჭერს ხარს, ბუნებრივია ვერავითარ რევოლუციურ სცენარს ვერ განახორციელებ, ვერც არჩევნებს იგებენ, ვერც რევოლუციებს აწყობენ. ერთადერთი მარტივ მიზეზის გამო, რომ ხალხი მათ არ უჭერს მხარს. როგორ შეიძლება ხალხი მხარს უჭერდეს კოლექტიურ ნაცმოძრაობას? როგორ შეიძლება ხალხი მხარს უჭერდეს კოლექტიურ აგენტურას, ყოველწლიურ აგენტურას? შეუძლებელია ეს ყველაფერი, აქედან გამომდინარე, მთავარი მიზეზი, რატომაც ვერც არჩევნებში აღწევენ წარმატებას და ვერც ქუჩაში, ეს არის ხალხის მხარდაჭერის დეფიციტი. რა თქმა უნდა, ასე გაგრძელდება პროცესები. გახარიამ განაცხადა, რომ არავითარი მშვიდობიანი დამხობა არ იქნება და ეს არის უპასუხებლო განცხადებები, რა შეგვიძლია ვთქვათ ამასთან დაკავშირებით? ესეც კარგია, რა თქმა უნდა, რადიკალური ოპოზიციის შიგნით არის ასეთი უთანხმოება, ერთმანეთსგან რადიკალურად განსხვავებულ გზავნილებს უზიარებენ საზოგადოებას. კარგია, ეს ყველაფერი კარგია იმისათვის, რომ ჩვენ
მოახერხოთ საბოლოოდ საზოგადოების დამშვიდება, ქვეყნის დამშვიდება, ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა და ეს არის ის სწორი პროცესი, რომელიც ჩვენ საბოლოო ჯამში მიგვიყვანს ქვეყნის დამშვიდებამდე, ეს არის ჩვენი უმთავრესი ამოცანა. და რა თქმა უნდა ამას მაქსიმალურად შევუწყობთ ხალხს. ლელოს ლიდერები გაემგზავრნენ ბრიუსელში, აი 2 კვირით ადრე არჩევნებამდე მათი გამგზავრება რაზე მეტყველეს მე რომ ამბობთ რომ ისინი უცხოურ ინტერესებს ატარებენ, უგვირთ. არჩევნებამდე არის დარჩენილი 2 კვირა. ამ დროს ზოგი ამერიკაშია, ზოგი ბრიუსელშია, ზოგი ბერლინშია. ნუ თავადაც შეგიძლიათ იმშელოთ, ვის ინტერესებს ატარებენ ეს ადამიანები და ვის ინტერესებს ეყრდნობიან, ვის ხარდაჭერას ეყრდნობიან ეს ადამიანები. ხო ეს არ არის ქართული ხალხი, ესენი არიან ბიუროკრატები სხვადასხვა დედაქალაქში. და ამიტომ აგებენ. როდესაც ჩვენ ორიენტირებული ხარ არა საკუთარ მოსახლეობაზე, საკუთარ ხალხზე, არამედ ვიღაც ჩინოვნიკებზე, ამა თუ იმ კაბინეტში, ამა თუ იმ დედაქალაქში, რა თქმა უნდა, ყველა არჩევნებს წააგებ და ყველანაირ ქუჩას წააგებ. ხო შტარიას გირავს არ გადახდათ რომ შეაფასოთ სურათ ან არ იხდის და ეს ნაბიჯი შეაფასოთ. ნუ ზოგადად თვითდაზიანება არის პოლიტიკაშიც ისევე როგორც ციხეში მიღებული პრაქტიკა, მათ შორის შიმშილობის სახით, სხვადასხვა ფორმით და მათ აირჩიეს კიდევ ერთი ფორმა ამ შემთხვევაში თვითდაზიანების, ეს არის თვითდაბატიმრება. არავის არ ქონა განზრახული მისი დაბატიმრება, შეეფარდა გირაო, სასამართლომ შეუფარდა გირაო, არა მაინც და მაინც უნდა რომ ჩასდეს ციხეში, ეს არის თვითდაზიანების ერთ-ერთი ფორმა. ნუ დემოკრატიაა და შეუძლიათ ეს ფორმაც გამოიყენა. საქსტატზე მინდა კითხვა, მაგრამ 2025 მეორე კვარტალში საქართველოს წლიანი შიდა პროდუქტების ეკონომიკა 7.3% გაიზარდა, რისი დამსახურება ეს ძალიან მიხარია რომ ჩვენ წელსაც შევინარჩუნეთ ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი, როგორც მოგეხსენებათ, გასული წლების განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში საშუალო ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 9.4% და წლევანდელი საშუალო ზრდა შეადგენს 8%. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოახერხეთ სწრაფი ტემპის შენარჩუნება ეკონომიკური განვითარების კუთხით და ეს არის ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი. ჩვენ სწორედ ეკონომიკურმა განვითარებამ მოგცა სხვადასხვა მიმართულებით მოსახლეობის, მათ შორის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების საშუალება, მაგალითად 4 წელიწადში განახევდა სიღარიბე და პირველად დაფიქსირდა სიღარიბის ერთნიშნა მაჩვენებელი 9.4%. რა თქმა უნდა, სწრაფი ეკონომიკური ზრდა ნიშნავს ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, საშუალო ნაზღაურების ზრდას, ეს ნიშნავს სიღარიბის კიდევ უფრო მეტად შემცირებას და განსაკუთრებულად მოხარული ვართ, რომ ფიქსირდება ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ მალე დავახლოვდეთ საშუალო ევროპულ სტანდარტებს ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. მილიონიანი გარიგება ლობისტებთან ფარამ ნაცნობრაობისა და ამერიკული ურდიული კომპანიის კონტრაქტი გაასაჯაროა, რა შეგვიძლიათ ამასთან დაკავშირებით? აქაც იგივე მიდგომა, ამდენი ფული რომ დაეხარჯათ ქართული ხალხის ყურადღების მიპყრობაზე, არწმუნებული ვარ, რომ ცოტა მეტი უკეთესი შედეგი ექნებოდა არჩევნებშიც და ქუჩაშიც, თუმცა ამის ნაცვლად ისინი ფულს ხარჯავენ გარე ლობისტებთან იმისათვის, რომ ვიღაცა უცხოელი ჩინოვნიკის გული მოიგონ, ასეთი სახით სახალხო პოლიტიკა არ გეთდება. ჩვენ მუშაობთ ხალხთან, ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ხალხთან, ჩვენ ვაკეთებთ საქმეებს ხალხისთვის, საზოგადოებისთვის და შესაბამისად ეს ყველაფერი აისახება ხალხის ხარდაჭერაზეც, მათ შორის არჩევნებზე. ამ დროს, იგივე დროს, ჩვენი ოპონენტები მუშაობენ არა ხალხთან, არამედ მუშაობენ გარე სუბიექტებთან, ჩინოვნიკებთან, მათ ახარჯავენ ფულს ასე რა თქმა უნდა ისინი წარმატებას ვერ მიაღწევენ. რადიკალური მემარცხენე ორგანიზაცია ანტიფა დონალდ ტრამპმა შეაფასა როგორც გამოაცხადა როგორც ტერორისტულ ორგანიზაციად, მან განაცხადა რომ ის ებრძვის რადიკალიზმს და ზიზღისენას, აი ხომ ვერ ხედავთ ქართულ რეალობას ხოლმე რამ პარალელს ხო რა თქმა უნდა მე კიდევ ერთხელ გაიმეორებ მაგალითად იგივე რომ ნახოთ რეაქციები ამერიკელი აქტივისტის მკვლელობასთან დაკავშირებით ერთნაირი რეაქციები ჰქონდათ ქართულ და ამერიკელ ეგრეთ წოდებულ ლიბერალებს, ხო, ზიზღი, მოწონება ამ ფაქტის სიხარულის გამოხატვა, სიცილი ამასთან დაკავშირებით ახალგაზრდა 31 წლის კაცი მოკლეს და ადამიანებს ქართულ ეგრეთ წოდებულ ლიბერალებს, ისე როგორც ამერიკელ ეგრეთ წოდებულ ლიბერალებს ეს ყველაფერი გაიხარდათ. ეს არის რა თქმა უნდა ძალიან შემაშფოთებელი და საქართველოშიც ეს ყველაფერი ინერგება ზუსტად იგივე ძალების მიერ, რომლებიც მოქმედებენ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და ეს არის ეგრეთ წოდებული deep state. ისინი ხელოვნურად ცდილობენ დანერგონ ჩანერგონ სიძულვილი ქართულ საზოგადოებაში, თუმცა მათი წარმატება არის ძალიან შეზღუდული, მაგრამ რა წარმატებასაც მიაღწიეს ეს მცირე სიძულვილის კერებიც, რაც გააჩინეს, ესეც არის შემაშფოთებელი
შესაძლებელი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს იძულების კერები მაქსიმალურად ჩავაფროთ ჩვენს საზოგადოებაში. რაც შეეხება პრეზიდენტ ტრამპის გადაწყვეტილებას, ეს არის საკმაოდ ხისტი გადაწყვეტილება, თუმცა მე მგონია, რომ არის პრაგმატული გადაწყვეტილება, არ შეიძლება ექსტრემის კონდეს ასეთი გასახანი ამა თუ იმ საზოგადოებაში. ჩვენც ვიტყვი, რომ მაქსიმალურად კაცრები ვიქნებით კანონის აღსრულების კუთხით ნებისმიერი ფორმის ექსტრემიზმის მიმართ. ეს სიმკაცრე არის საჭირო იმისათვის, რომ საზოგადოება განვითარდეს სწორად და ქვეყანა განვითარდეს სწორად. ბატონო ირაკლი, დანაშაულის კონტროლის ეფექტიანობით საქართველოს პოზიცია არის მსოფლიო ქვეყნების 20-ში და ეს სტატისტიკაც რომ შეგვიძლია. ესეც რეალურ მდგომარეობას ასახავს, თუმცა მე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს კვლევა არის ჩატარებული იქამდე, ვიდრე ჩვენ კიდევ უფრო მეტად გავუმკაცრებდით კანონის აღსრულებას. მე ვფიქრობ, რომ მომავალი წლის რეიტინგი იქნება კიდევ უფრო უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის ყველა მიმართულებით. როგორც მოგეხსენებათ, იქნება ეს კორუფციული დანაშაული, ნარკოტიკული დანაშაული, ორგანიზებული დანაშაული თუ მათ შორის პოლიტიკურად მოტივირებული დანაშაული. ჩვენ ბოლო თვეების განმავლობაში უზრუნველყოფთ კანონის კიდევ უფრო მეტად მკაცრად აღსრულებას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხითაც ჩვენი რეიტინგები მომავალი წლისთვის კიდევ უფრო მეტად გამოჯობესდება. ბატონო ირაკლი, თუ მნიშვნელოვანი იყო გეოლოგიის შეხვედრა, რატომ არ გამოაქვეყნა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, როდესაც სხვა შეხვედრებს წამში აქვეყნებენ და იქ რუსებიც იყო ფორუმზე. მე არ ვიცი გამოქვეყნდა თუ არა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რუსები არ ფრჩუეში არ არის, ეს იყო ვიზიტი ჩინეთში, მას ჰქონდა ოფიციალური სახე, ეს იყო ოფიციალური ვიზიტი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აქ დასამალი არაფერი არ არის, პირიქით. კიდევ ერთხელ ვაცხადებთ, რომ ჩვენ მივესალმებით მხოლოდ და მხოლოდ ჩინეთთან როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური ურთიერთობების მაქსიმალურად გაღრმავებას. კი, ბატონო, დიპლომატიური პასპორტების მქონეებს შეხეთმა შეგიჩერათ ვიზო მიმოსვლა. როდესაც იძახით, რომ ალაგებთ ურთიერთობას ამ ქვეყნებთან, თუმცა ვხედავთ, რომ უფრო იზრდება მათი ზეწოლა თქვენზე. რას უპასუხებთ ახლა ჩეხეთის მთავრობას? რეალურად ეს არის, როგორც მოგეხსენებათ, ევროკავშირის ინსტიტუტის ევროკომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გაგრძელება. ეს არ არის ახალი გადაწყვეტილება, კომისია მიიღო თავის როლზე გადაწყვეტილება და ცალკეული ქვეყნები ამ გადაწყვეტილებას აღასრულებენ. ანუ ეს არ არის სიახლე. თავისთავად რაც შეეხება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს, თქვენ ხედავთ, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაა ევროპულ სტრუქტურებში, ევროპულ ბიუროკრატიაში, რაც არ იძლევა ევროკავშირთან საქართველოს ურთიერთობების გადატვირთვის საშუალებას ამ ეტაპზე. თუმცა ჩვენ გვაქვს იმედი, რომ როგორც კი დასრულდება ომი უკრაინაში, გვექნება ორმხრივი ურთიერთობების გადატვირთვის შესაძლებლობა. მარტაკოსის ვიზიტზე მინდა ასევე ვკითხოთ, ბატონო ირაკლი, ევროკომისარი ტურნეს სამხრეთ კავკასიაში ისე დაასრულებს, რომ თბილისში არ ჩამოვა. ისურვებთ თუ არა მასთან შეხვედრას და ფიქრობთ თუ არა, რომ თქვენი პოლიტიკის შედეგია, რომ ქვეყანა მნიშვნელობას კარგავს რეგიონში? ჩვენ ყველასთან ვართ მზად შეხვედრისთვის, რაც შეეხება ევროპულ ბიუროკრატიას, მათ უნდა გადახედონ საკუთარ პოლიტიკას და ერთ რამეს ვიტყვი ასევე, რომ ევროპული ბიუროკრატიის პოლიტიკამ ევროპამ მიიყვანა საკმაოდ მძიმე მდგომარეობამდე და მძიმე ტენდენციებამდე. რა თქმა უნდა, ევროპა ჯერ კიდევ ინარჩუნებს, მათ შორის კეთილდღეობის იმ დონეს, რომელიც 70 წლიანი უწყვეტი მშვიდობის საფუძველზე შეიქმნა ევროპის მასშტაბით, მაგრამ ტენდენციები არის უკიდურესად შემაშფოთებელი. კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ მაგალითად ევროკავშირის წილი მსოფლიო ეკონომიკაში იყო 2008 წელს 30% და ეს წილი არის ჩამოსული 17.9%-მდე. როდესაც ასეთი მძიმე მდგომარეობა გაქვს, ასეთი მძიმე ტენდენციები გაქვს, რა თქმა უნდა იყო გადართული როგორც საკუთარი პრობლემების გადაჭრაზე, ასევე ურთიერთობების მაქსიმალურად განვითარებაზე. თუმცა ამ ფონზე ვხედავთ, რომ ისინი არათუ ურთიერთობების თანამშრომლობის განვითარებას ცდილობენ, არამედ ისინი პირიქით ცდილობენ, რომ ხელოვნურად ჩაჭრან კავშირები ისეთ ქვეყანასთან, მაგალითად, როგორც არის საქართველო. ეს არ შედის ევროკავშირის ობიექტურ ინტერესებში და აქედანაც ჩანს, რომ ევროპული ბიუროკრატია თავიდან ბოლომდე იმართება გარე ძალების კარნახით და არა ევროპის საზოგადოების ინტერესების კარნახით. ხო, მაგრამ თქვენი აზრით, რატომ არ ჩამოვიდა მარტაკოსი საქართველოში და რა არის მიზეზი, რომ სომხეთში და აზერბაიჯანში ჩადიან და ჩვენთან არა? კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ ევროპული ბიუროკრატია არის თვისებრივად გარე ძალების გავლენის ქვეშ, ეს არის deep state. deep state-ის გავლენების შესუსტა ამერიკის შეერთებულ შტატებში, მაგრამ აქცენტები გადმოვიდა ევროკავშირში და ამის გაგრძელება, რა თქმა უნდა, თუნდაც ის, რომ ქალბატონი მარტაკოსი არ ჩამოდის საქართველოში. მე კიდევ ერთხელ გამოთქვა იმეც, რომ როგორც კი დასრულდება ომი უკრაინაში, ეს მიდგომები შეიცვლება. ჩვენი მხრიდან კიდევ ერთხელ შეგვიძლია გამოხატოთ სრული მზაობა, რომ გადავტვირთოთ ურთიერთობები ევროკავშირთან. ჩვენ ვართ სრულიად ღია, თუმცა მათი მხრიდან ვხედავთ საბჭოურ მიდგომებს, კარჩაგეტილობას, არსაუბარს. ეს არის სრულიად საბჭოური მიდგომები, რაც უნდა გამოსწორდეს. თქვენ უსმენთ